მაგასალმებით მეგობრებო, კიდევ ერთი ძალიან მეგარი ეპიზოდის დროც დადგა და ჩვენი სტუმარია ყველაზე მხიარული, მუდამ ბედნიერი პატა ჭონიაშვილი. ესე შეიძლება ვერ მიხვდით ახლა ბერსულ აფერს, მაგრამ თუ გეტყვით რომ ეს არის პატრიკი, მასში ყველასათვის გასაგებია ვინ არის დღეს ჩემი სტუმარი. მაგასალმებით. აი, აქ ვიდე კი. Ако идехи хестан, мес ძალიან. Че როგორ ხარ? ვარ რა. რატო ესე? მაგ გამოგაცხადე ყველაზე მხიარულად ბედნიერ ადამიანად. Ара, ара, კარგად ვარ. აი, იცი როგორი პერიოდი მაქვს, ცოტა აი ეს რაღაცა რესოციალიზაცია ჭირდება, იმიტომ რომ ისე უნდა დავბრუნდე რეალურ ცხოვრებაში. გამოკეტილი, აბი დითხანს. ხო. რამდენი ხანი? 3 თვე. 3 თვე. როგორი იყო ახლა ეს 3 თვე მოკლედ? უცხო ადამიანებთან, უცხო გარემოში. ხო, საინტერესო. რთული. ხო. და ისეთი, აი, რაღაცას რომ მოგცემს, რა ხო ხდები, აი, რაღაცები ვისწავლე, რაღაცები დავამუღამე. აი, ცხოვრებაში რომ რაღაცებზე არ უნდა ვინერვიულო, არ უნდა ვიფიქრო ზედმეტად და რეალურად უფრო ბევრად მარტივია რაღაცების გაკეთება, ვიდრე ჩვენ ვახუჭუჭებთ ხოლმე. კი ბატონო, კარგი რაღაცები გიზომე ძალიან. კი, კი, კი. ყველაზე კომფორტულად ვისთან გრძნობდი თავს პროექტის განმავლობაში? ეხა იქ როგორი ამბავი იყო, იცი? არა, ვისთან დისკომფორტი არ მქონია, სიმართლე რომ გითხრა, მაგრამ ეხა განსაკუთრებით აი სალომე, როიალი, ლიზი და კიდე სხვადასხვა მონაწილეები იყვნენ, ვისთანაც უფრო გამორჩეულად კარგი ურთიერთობა მქონდა. ძალიანაც კარგი. ძალიან. მოდი, ერთიც რა მითხარე? აი, ადამიანს რო ეცნობე, უცხო ადამიანს. ხო. აი, რას ეუბნები? ვინ არის პატრიცია? გამარჯობათ. აი, ვინ ვარ? მოგესალმებით. მოგესალმებით. აი, გამარჯობა. მოდი, დავიწყოთ ეს. გამარჯობა. სასიამოვნო თქვენი გაცნობა, ბაბი, მომღერალი ტელეწამყვანი თქვენ. ა პატა სტუდენტი. დიახ. და კიდე რა ვიცი, სტუდენტი ვარ, ჯერ და ვმუშაობ სხვადასხვა, ეხა ესე ინფლუენსერს რომ ეძახიან ხოლმე, ეგ არის. ხო და ეგ რამდენად ვარ? არ მიყვარს. არ თვლი თავს ინფლუენსერა? იცი რა არის? ეს არის ძალიან ისეთი რაღაცა რა, ნუ ნახე იმდენად შეიძლება რომ მოგნუს ხო სამ ყველაფერმა თავისი ბენეფიტებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ეხა უცბად აი არაფერში ხო რაღაცა ერთი სტორის სანაცვლოდ შეიძლება ვიღაცა მან ფული გადაგიხადოს, სან რაღაცა პროდუქტი მოქცეს ხო რა მნიშვნელობა აქვს შენთვის? და უცბად მე ხვდები რომ ვაიმე ესე შეიძლება რაღაცების გაკეთება და ანუ ეს კიდე ფსიქოლოგი ხო რა მარტივი ყოფილა, მაგრამ იცი რა არის, მე ვფიქრობ რომ ეს ინფლუენსერობა ძალიან დიდი პასუხისმგებლობა არის. კი ბატონო. მე რომელსაც მე ვერ მოვერიე თუ აი როგორ შეიძლება ამას რო ვთქვა რა, ანუ აი ესე როგორც მაგალითად რომ მე რაღაცა კონტენტი შევქმნა რაღაცებზე ვიმუშავო, აი ამებს გადავუღო როგორც აკეთებენ ისეთი საინტერესო და კარგი ინფლუენსერები, მე ვერა. მე უფრო აი როგორც იცი აი მართლა რაც მომწონს შეიძლება ის ხო დავაბერდე რა, აი მაგალითად მინდა რაღაცა ხო რაღაც ყურსას მეტი ვთქვა კონკრეტულ პირობითად ან რაღაცა ნივთი რომელიც მართლა მინდა და მჭირდება, ესე ხო? მაგრამ აი ვიღაცა თუ მიხდის ფულს და ჩემგან ელოდება რომ აი ფოტოებს გავუგზავნი და რაღაცა კონტენტს შექმნი და პროდუქციას გადავუღებ და აი რაღაცებს რო აკეთებ ხო ეგეთი რაღაცები არ შეიძლება და როდის აღმოაჩინე რომ ინფლუენსერი იყავ? საიდან დაიწყო? Masterchef-ის მე. მაგრამ მე გამექცა აი რას ნიშ, რას ვეძახი ამ გამექცას, იცი? აი ძალიან მომეწონა და როლში შევედი, მაგრამ მე რეალურად რასაც კომპანიები მე მაძლევდნენ, სანაცვლოდ მე იმას ვეღარ ვუბრუნებდი და მე ეს გასაგები და ანუ დავანებე თავი რა, ანუ ამ ზოგადად ამ რაღაცა ამ მიმართულებით სფეროს ჩაერთო. მარტო აი თუ რაღაცა მინდა ხოლმე ჩემთვის პირადად, აი მართლა რომ მინდა. პირადად მოხმარებისთვის საჭირო ნივთებს არ ეკავებ, მოკლედ ესე აღმოჩნდა. შვენიერი, ან საშენოდ მოირგე ეს ამ. ხო, ანუ რა იცი რა ხა საჭირო, როცა მაგალითად რაღაცა მართლა მინდა, იმას მართლა ვიყენებ ცხოვრებაში და უფრო მარტივია რა, რომ გადავიღო და რაღაცა ანუ თავის სანაცვლოდ პირობითად თუ არ გაინტერესებს, არ გაარეკლავებ კონკრეტულ პროდუქტს. გასაგებია. ხო, ანუ აი ვერა ნახე განაგეუბნები რომ ეგ ცუდია, ვინც არ ეკლავებს კონტენტს. ხო, ანუ არა, კი ბატონო, ცუდი არ არის. აი კონტენტის შექმნა არ შემიძლია. გასაგებია. მოდი მასტერშეფი ვახსენოთ და მასტერშეფზე კითხა. საერთოდ კულინარიისადმი დაინტერესება რა ასაკში? იცი რა არის? ეს კონკრეტულად რა აი რაღაცა მქონოდა რა აი ეხა მოდი კულინარია მაინტერესებს. არა, ეგრე არ ყოფილა რაღაცა, მაგრამ სულ მაინტერესებდა, იმიტომ რომ ჩემით ვაკეთებდი ხოლმე რაღაცებს და YouTube-დან მე ყველაფერი ნასწავლი აი არ დაგიმალო. ყველაზე გემრიელად რას აკეთებ?
იცი რა არის ამ ბოლო დროს ბაბი ძალიან გამივარდა ბურგერი ხო და მეც რაღაცა ისე კარგად დავამუღამე რომ აი მომწონს რა ძალიან მაღალი ხარ ხო რამდენი ხარ სიმართლე მეტრა და 91 ან 90 კატასარები ბიჭია გამართე შენკენ ო დამდვილი სილამაზე მოდის მეგობრებო და დაიწყო სამოიხე ისე გავიდეთ ისე სადაც მეტყვი იქ წავიდეთ არ არის პრობლემა მე მომიდა რამდენიმე უცებ კითხვები დაგისო კი რაც გინდა არა არა საყვარელი სასმელი როგორი რთულია ზოგადად არ მიყვარს არ მიყვარს დანაევრა მაგრამ იაგერი მიყვარს ძალიან იაგერი მიყვარს და იაგერი მიგულისმა აა ოა გიჟდები ასიცილზე იაგერი მიყვარს ძალიან და ღვინო რა სავარაუდოდ უფრო შრალი კარგი საყვარელი კერძი აუ აი ეგ იცი რა რთული რა რომ მეკითხებიან ვე საყვარელი კერძი საყვარელი კერძია ჩემი არის ნიგვზინი ბადრიჯანი. აუ მეც ძალიან მიყვარს შენ გენიასი არ ყოჩა. აი კიდე მიყვარს ძალიან ჯონჯოლი. გიჟდები. ხანძილი გიყვარს. კი, კახური ძეთი. კახურზეთში. აი მე თვალ ჩემი გემოები. ნუ ხო აი ეგეთი საჭმენები მიყვარს და ისე ვერ გამოვყოფ რაღაცა ერთი კონკრეტული ხო ხდება. აი ეგეთი მიმართული ხორცები და დიდათ ეგეთი საჭმენები არ არის ჩემი. კარგი. საყვარელი ფილმი. იგიც ძალიან რთულია რა. არ ვიცი. რავი, აი არ ვიცი, ვერ გამოვყოფ ესე რომელიმე კონკრეტულ ფილმს. ბევრი მომწონს, ბევრზე ვიცინი. ანუ უფრო კომედია? არა, შენ წარმოიდგინე. აი არ მეცინება, არც კომედიაზე არ მეცინება, არც დრამაზე არ მეტირება. რავი, აი არც იმაზე არ მესიყვარულება რაღაც, ის რაღაც ისინი. მელოდრამები და ხო, აი არა, არა. ერთადერთი მიყვარს უჟასები, აი გიჟდები. საშინელებათა ჟანრი, კი ბატონო. ხო, საშინელებათა ჟანრი, მაგრამ ის რა ქვია, აი მანდაც ვერ გამოვყოფ, მაგრამ ჩემი საყვარელი მსახიობი არის რებელ ვილსონი, ის პუტკუნა გოგორია ხარ რა. კი ბატონო, აი ეს ძალიან მიყვარს ეს გოგო, ძალიან ისეთი არის. საყვარელი მომღერალი თქო რო კითხო, მე კი ძალიან იცი როგორ უნდა, ეგ იცი როგორ უნდა მკითხო საყვარელ მომღერალ ბიოსეს მე. აი ხო, ზუსტად იქნება ყველა მიწის. როგორ აფრენდა, რო იცოდეს მე მგონი ესე ძალიან რო გიყვარს, სადღაც ბექებში მაინც დაგიყენებ და ხო, შეიძლება ბექებში მოცეკვავეებს მე წარმოვიდგინე, ხო, აი რაღაცებს. ასაც მეdiet გამოშალოთ და. კანიე მიყვარს ძალიან. კანიე უსტი. ხო. კენდრიკიც. და კიდე რამოდენიმე. კარგი, ბიონსეს სიმღერებიდან ძალიან რთულია მესმის შეთვის რომ რომელიმე გამოარჩიო, მაგრამ აი რომელი. აუ არ ვიცი. არა, იცი როგორი რაღაცა არის? ბევრ სიმღერაზე აი სხვადასხვა დანიშნულებებით არის, მაგრამ არ ვიცი, ხე ყველაზე მეტად შეიძლება. რომელი მეცამე მღერა მეტი? რომელი გინდა და ერთად ვიმღერო თუ მაგრამ. მაგრამ არ ვიცი რომელი გინდა. ახალი სიმღერა ნახე? ხო, მე ძალიან მარტივია წასამღერებლად. აბა როგორ? აა, რამე ისეთი გინდა უფრო ჩოჩე. Listen. Does it sound here in my heart a melody? არის ცეკს იმყარა. როგორ არ ვიცი. მე ამყარე. შენი შესრულებით მე. არა, მარტო არ გიმღერე. კარგი იყო რა სიმღერა. მარტო. აი, განსაკუთრებით კარგი იყო. აი, ძალიან კარგი. კი, კი, კი. მაგრამ იცი რა მიყვარს, კახეთო, ჩემო კახეთო. გიჟდები მაგას. ფინანსზე შეგელაპარაკებოდი. კახეთო, ჩემო. ის გა. კახეთო, ჩემო კახეთო. და წარმოშობით საიდან ხარ? სი ქართლიდან. აა, იქვე ხარ. ხო, მაგრამ აი კახეთთან ისეთი ძლიერი კავშირები მაქვს, ხო, მამიდა ჩემი ცხოვრობს და გიჟდები, აი ძალიან ბავშვობა ჩავდიოდი და თვითონ კახეთი მიყვარს, აი თავისი ყველაფრით. თავისი საჭმელებით, თავისი კულტურით, თავისი სიმღერებით, აი ის გარემოთი, თავისი აი რაღაცა ტრადიციებით და მთელი ამბებით. გადასარევია, მაგრამ ძალიან საინტერესო გემოვნების მქონე ადამიანი ხარ. მე ისედაც ვიცი, მაგრამ ძალიან საინტერესო კომპლიმენტები ხარ. ხო და ეს ჩვენმა მაყურებელმა უნდა იცოდეს აუცილებლად. ეხლა იცი რა მითხარი, ბავშვობაში შენი ოცნება რა იყო? ჩემი ოცნება ბავშვობაში რა იყო? ექიმი რო გამოვსოვნებ. მართლა? ხო. მინდოდა ძალიან რო ექიმი ყოფილიყავი და რაღაცა მე ავიჭერი და თითქოს ეს ექიმობა აღარ მო და საჭაბარ ეხლა რაზე სწავლობ სტუდენტი ვარო. ჩაბარა ილიაში.
იმაზე რა ქვია, ხელოვნებაზე და მეცნიერებაზე, მე გავაგრძელე ფსიქოლოგიის მიმართულებით და ეხა გადავიტანე უნივერსიტეტი, შევიცვალე და ეხა უკვე ვსწავლობ სეულში ჟურნალისტიკას. ეხო ეს ჟურნალისტიკას ვფიქრობ, რომ ჩემი არ არის და მე ჟურნალისტი ვერ ვიქნები, იმიტომ რომ აი ცხელ წერტილში ომერუა და იქ მიკროფონებით რომ შევერთებიო, ხომ გვეთხარით აი რაღაც, ხო ეგ არ შემიძლია რა გავაკეთო, აი ძალიან პატივს ვცე. არა, რა თქმა უნდა, მე უფრო აი მარკეტინგები და ის მოლაპარაკებები და გაყიდვები. აი ხო არის ჩები თქვენ? კი, ნამდვილად არის და გადასარევადაც გამოგვიწევს. ეხა ჩვენ გვითანამშრომლია და კი ბატონო, და გადასარევად აკეთებს. ხო. როგორ დაგითანხ მე უცბად? წამში. კი. ესიც რატო, ეს ურთიერთობები და გამომდინარე networking-ი. კი ბატონო, ეს არის ბიზნესი, საქმე, ესე კეთდება. ურთიერთობები. რა თქმა უნდა, აი ესე ხდება ყველაფერი. ნამდვილად. ეხლა მე მინდა შენთვის ცოტა მძიმე თემასაც შევეხო. ხო. შენი დიაგნოზი როცა მე მითხარი, არ დაგიჯერე, იმიტომ რომ ეს ისე მხიარულად მომაწოდე, რომ იცი მე კიბო მაქვს და გავჩერდი და რამე სხვაზე ვიხუმრო და არა, მართლა მაქვს, რომ მითხარი. მე რაღაცაირად ძალიან გავშე, გავშე. ხო, მაგრამ აი ზუსტად ეგ არის. ზუსტად ეგ არის, რომ ჩემი აზრით ამ ამბავში, აი ვისაც ეს დაავადება ჭირს, ეს ზოგადად ნებისმიერ მსგავს დაავადებაში ძალიან ბევრ როლს თამაშობს აი ეს ჩვენი ფსიქოლოგია, განწყობა და მთელი ამბავი. აი ჩემი აზრით მაგალითად 50-50-ია, როგორც სამედიცინო ნაწილი არის მნიშვნელოვანი, რომ ყველაფერი თავის დროზე და სწორად ჩავიტაროთ, ეს დიაგნოსტიკა იქნება თუ შემდეგ უკვე მე ამის მკურნალობა. ასევე არის, რომ ჩვენ ფსიქოლოგიურად და ზოგადად აი ეს მთელი რაღაცა უნდა შევხვდეთ ძალიან ისეთი შემართებით და რაც მთავარი, აი ცოტა რთული არის ხა ამ თემაზე საუბარი, ისეთი თემა არის, მაგრამ რაც მთავარია, ეს უნდა მივიღოთ ძალიან ჩვეულებრივ რაღაცას და არ უნდა მივიღოთ რაღაცა დასასრულად და რაღაცა და არ უნდა შევწყვიტოთ ჩვენი ცხოვრება. აი ამან ძალიან მიშველა მე ხა რომ ვიხსენებ იმ პერიოდს და რო წარმოვიდგე რა ხა მე სახლში დამჯდარიყავი და არაფერი არ გამეკეთები და მაშინ სამსახურშიც დავდიოდი მეგობრებთან, აი ყველგან საერთოდ რა, ანუ არ რაღაცა არ დამიჩუბნავს ის, რომ თქვაც მე შეიძლება ეხა რაღაცა, ანუ ხო ხდები არ მიმიღია ის. პირველი რეაქცია რა ქონდა, რო გაიგე დიაგნოზი? ეგ ძალიან, აი იცი როგორი ამბავი არის, ძალიან რთული არის მაგაზე გელაპარაკო, მაგრამ ძალიან დიდი ხანი ვერ იგებდნენ რა მჭირდა და აი ბოლოს რო გავიგეთ, მახსოვს რომ მე ხა რეალურად ვერც მივხვდი ზუსტად და რაღაცა რა მჭირდა, მაგრამ მე დედაჩემი და მამიდაჩემი მიეჯახნენ ერთმანეთს, ეგ მახსოვს და მე იცი როგორი რაღაც იყო ოპერაციამდე, ძალიან ისე მახსოვს ეგ პერიოდი რა. ხო, აი ვერ კონკრეტულად რაღაცები არ მახსოვს, მაგრამ ამაზე ვფიქრობდი რა თქმა უნდა, მაგრამ მაქსიმალურად ვცდილობდი, რომ ეს ყველაფერი ძალიან ისე გამეკეთებინა რა, ანუ პოზიტიურ ჭრილში და სხვებისთვისაც არ მომეხვია თავზე, არავინ არ იცოდა სანამ ოპერაციას გამიკეთებდნენ. არც სხვებისთვის არ მომეხვია თავზე და საერთოდ სხვანაირად შევხვდი, ძალიან რთული იყო მე ეს ემოციურად და ენერგეტიკულად, იმიტომ რომ მაშინ არ არის რთული შენს თავში იბრძოლო ეგეთ რაღაცას და ეს ყველაფერი მიიღო პოზიტიურად რა, ანუ და რაღაცა ცოტა ისე შეხედა. ძალიან რთულია, ვიცი, მაგრამ მოვახეხე, უბრალოდ მე ძალიან ბევრი ენერგიის ფასას დამიჯდა ეგ და შემდეგ უკვე ეს გამოიჩინა თავი ამ ყველაფერმა. ხო და მე სწორედ ეს მინდოდა მეთქვა და ესეთი მესიჯი გავუგზავნოთ სწორედ იმ ადამიანებს, ვის ეხლა აი ბიზნესს ამ ყველაფერს არ უნდა დანებდეთ. ნამდვილად აგერ ცოცხალი მაგალითი ადამიანია და არ მიიღოთ ეს რაღაცის დასასრულს. ისე ლაღად მითხრა ეს ყველაფერი, მე მას არ დამავიწყდება ეგ ამბავი, ისე ლაღად მითხრა რა კარგახანი ვერც მიჯერები და სწორედ ეს მიდგომა, ეს პოზიტიური განწყობა, ყველაფერი გრძელდება და ყველაფერი წინ არის და რა თქმა უნდა ყველაფერი წინ არის და ყველაფერს მოვერებით და ჩვენ როგორც გვინდა ყველაფერი ისე იქნება, იმიტომ რომ რასაც ჩვენ გავუშვებთ ზემოთ ის მე უკან გვიბრუნდება. გვიბრუნდება. აი ძალიან აი ნახეთ უყურე ეს ლოგიკურიც არის, ხო და ქართონებს ხო თქვენ ადრე რომ ხესო უძახესო ხმიხმიხმიო და გახმაო და ჩვენ შეძახილმა ხე გაახმო. ხო, შეძახილმა ხე გაახმო და ჩვენ რომ საკუთარ თავს ვუთხრათ რომ კარგად ვართ და ყველაფერი ისე იქნება როგორც ჩვენ გვინდა, კარგად ვიქნებით და ყველაფერი ისე იქნება როგორც ჩვენ გვინდა. ხე და მაგ კარგად ჩამოვაყალიბეთ. გააკეთე შეიძლება სიცილი. ვაუ. იცი რა მითხარი?
სულძიების პროცესში ხარ. ხო. ეგეც ახალი უნდა აღმოაჩინო. სიცხლოვანი. კი, ერთ ადგილას ვერ ისვენ. განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში. სათხარ ბათუმში, სათხარ თბილისში, სათხარ. ეხა ვიღა. ეხა გამოკეტილი იყავი გალიაში, ჩიტო. ხო, ხდები როგორი, ხდები როგორი დასტრესდები ვარ. მაგრამ დარწმუნებული ვარ, ახლა აიწყებ და დაიწყებ. ვერ აიცი, აი ჯერ მაგის ენერგია არ მაქვს, რომ ავიწყვიტო. აი ჯერ ცოტა იცი როგორ ვარ, აი სად ვარ თუ რაღაცა ხო ხტები, იმიტომ რომ ძალიან რთული არის ეგრე. ესე არა, კი ეს ცესტრაფი ვარ ზოგადად ცხოვრება. კი ბატონო. ჩქარი ხარ, ცრაფი ხარ, კარგი ხარ. ჩქარი ხარ, ცრაფი ხარ, მაგრამ კარგი. ჩქარი ხარ, ცრაფი ხარ. რა არის შენი მთავარი მისია? ეგ ძალიან ისეთი კითხვა. იცი როგორი კითხვა? ძალიან ისე მიპასუხო. აი ბევრი მხრიდან შეგიძლია უპასუხო, მაგრამ ჩემი მიზანი არის რომ მე და ჩემს გარშემო ადამიანები ვიყოთ ჯანმრთელები და კარგად და რა თქმა უნდა რაც ადამიანს ჭირდება ცხოვრებაში რომ მიაღწიოს კარიერულად და რაღაცა და რაღაცა და ის პროფესიულად და მთელი ამბები აი ეს რომ ყველაფერი იყოს ისე როგორც მე მინდა და როგორც მე ვხედა. კონკრეტული მიზანი, აი მაგალითად თუ გინდა რომ ოცნება თუ გქონდეს რომ შეხვდა შესაყვარებ მომღერალს. იცი ეგენი პატარ-პატარა მიზნები არის რომელიც გვეხმარება. პატარა მიზნებს ეძახის, იცით ხო ხო, ბიუსეს და შეხვედრას ეძახის პატარა მიზანს, აი ამ ხელს. იცი რა არის? აი რომ მომინდეს და იცი რას ვხვდები, იცი ყველა ადამიანი არის ერთი და იგივე ნაირი, ხო, მოწყობილი. ადამიანს თუ რამის გაკეთება მოუნდება იმისთვის, ოღონდ მართლა უნდა უნდოდეს, აი აქედან უნდა ამოს, თუ ეგრე რამე მომინდება, ზუსტად ვიცი რომ ყველაფერს გავაკეთებ და ყველაფერს შევძლებ და ერთხელ შეიძლება არ გამომივიდეს, ორჯერ შეიძლება არ გამომივიდეს, სამჯერ შეიძლება არ გამომივიდეს, მაგრამ როდესღაც ხო გამომივიდა. ნამდვილად. ძა საინტერესო ადამიანი ხე კიდევ ერთხელ უნდა ეკითხა და ყოველთვისაც მომწონდი, სულ მომწონდი. კი, მაგრამ აი ხა კიდევ უფრო სხვანაირად დაგინახე. ხო, არ მიყვარდი კიდევ. ვიცი, მიყვარდი. ეხლა კიდევ უფრო სხვანაირად დაგინახე. ვიმღერებ რამე შენ ისე. ხო, ჩვენ ჩემი? აი ხო, ხო, რამე. მაგრამ მე მინდა ერთი სიტყვით შეგაფასო ესე უცებ რა, მე მინდა. საინტერესო ძა. აა, საინტერესო რა ხარ გითხარ. ესე იგი, არ გეშინია წინაღობების და ყველაზე მნიშვნელოვანი რამე თქვი რა, აი ბიოსესთან შეხვედრა რა არისო რა. შეულებრივი ადამიანია ეს, ისე როცა მომინდება და დავისახავ მის და შეხვდებოდა, ამიტომ ეს თავარი არ ჩვენ დავისახავ მიზნები. და ეს მიზანი არის ულიმიტო. კი. ამას ამოს პატრიცია. არა, ეს ჩემი გასაგებია, ხო, მაგრამ კი, კი, ეხლა ვამბობ და რა ყველა ამბობს. აი, რა ვიცი, ეხლა შენ დარწმუნებული ვარ, რომ ეს კარგად, მაგრამ აი ყოველას გეუბნებით, რომ თუ რამეს მოინდომებთ, აი მართლა მთელი გულით აუცილებლად გამოვა, ოღონდ არ უნდა დანებდეთ და ფენი თავის უნდა დაიჯეროს და ეგ არის რა. თავდაჯერებული პატრიკი, რა კარგია. რა ვიმღეროთ? მოდი სიმღერით დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი. რა რა შეგინდა? მე ყველაფერი ვიცი ჩემი რეპერტუარში. აუ, გამახსენე ესე ვერ ვიხსენე ბევრი. შენ იცი რომელი ყავს? რომელი? ზესთან ერთად მე შესიძლებს ამოყვები. მითხარი და ფანტასტიკით გამომყვები ერთად ყოველ დღე. ამან მომენდე, მომენდე, სულეთიამ ზეა თუ კარია, სადაც ხარ გულსი ქუხარია, თუ მეფიქრები, თუ მიყვარ ხარ, თუ გიჟდები, ეს შენი ბრალი, ყველა ერთად, everybody put your hands up. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მიყვარ ხარ და შენ მაგობრები. ძალიან საინტერესო იყო ჩვენი საუბარი. ეს იყო ყველაზე საინტერესო პატრიცია ჩვენთან რუბრიკაში. ძალიან დიდი მადლობა. შემდეგ ეპიზოდში დაგიბრუნდებით. აი შეგვიდეთ. კარგი იყო. კარგი ბიჭი ხარ შენ ძალიან.